დამალული ოკუპაცია და პარალელური რეალობის შექმნის მცდელობა. პროგრესი ოლიგარქის თავრობა წინასაარჩევნოდ ოკუპაციის თემას პოლიტიკური დღის წესრიგიდან საბოლოოდ ხსნის და მოჩვენებითი მშვიდობის თემით მანიპულირებას განაგრძობს. არადა რეალობა საპირისპიროა და ამას ოფიციალური სტატისტიკაც მოწმობს. სად და რა უკანონო სამუშაოებს ახორციელებენ რუსი სამხედროები, როგორ რეაგირებს ამაზე უცნების მთავრობა და რა გამოხმაურებები ისმის ამ თემის გარშემო, გიორგი ახალკაცი გვიერთდება თემის დეტალებით. მიშა, პერიოდულად საოკუპაციო ხაზის მთელ პერიმეტრზე რუსი ოკუპანტები ანახლებენ სამხედრო ინფრასტრუქტურას. ისინი ამჯერად მიადგნენ გორის და ქარელის მუნიციპალიტეტის სოფლებს. იქ რუსმა ოკუპანტებმა უკვე გააკეთეს ეგრეთ წოდებული ხანძარ საწინააღმდეგო ხნულები და ასევე აღმართეს რკინის ძელები, სადაც მოგვიანებით სავარაუდოდ გაივლის მავთულხლართები. ამ ფონზე კი ადგილობრივი მოსახლეობა ბუნებრივია შეშინებულია. ისინი თავს დაუცველად გრძნობენ. ადამიანები, რომლებიც უკვე წლებია საკუთარი თვალით ხედავენ და უყურებენ რუსების თარეშს, ამბობენ, რომ საქართველოს მთავრობა ისინი საბოლოოდ დაივიწყა. აქამდე თუ ფასადური განცხადებები მაინც კეთდებოდა ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლების და სამთავრობო უწყებების მიერ ოკუპაციასთან დაკავშირებით, ახლა ამგვარი განცხადებებიც კი აღარ კეთდება და ამას კარგად მოწმობს ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, მაშინ როდესაც ბოლო ორ თვეში ბორდერიზაციის რვა ფაქტს კონდა ადგილი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამ ამბავს საგულდაგულოდ მალავდა და უკვე გუშინ ერგნეთის შეხვედრაზე ეს ინფორმაცია სტატისტიკის სახით იქნა წარმოდგენილი. საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ, ამბობენ, რომ მძიმე მდგომარეობაა და თუ ასე გაგრძელდა, რუსი ოკუპანტები კიდევ მიიტაცებენ დამატებით ტერიტორიებს. უფრო მძიმე პროგნოზს აკეთებენ პოლიტიკური ექსპერტები. მათი თქმით, არჩევნების მოახლოებასთან ერთად კიდევ უფრო მეტად უნდა ველოდოთ რუსი ოკუპანტების გააქტიურებას, რომ რაც გამოიხატება კიდევ უფრო მეტი მშვიდობიანი მოქალაქის გატაცებით და ასევე დამატებითი ტერიტორიების ოკუპაციით, ვინაიდან რუსი ოკუპანტები მოქმედებენ იმ გეგმის მიხედვით, რომელიც უკვე დიდი ხნის წინ არის დაწერილი კრემლში. ძელდება შიდა ქართლის ოკუპაცია, სოციალური ოკუპაცია, რომელიც მავთულხლართებით არის შემოვლებული, იგივე ხდებოდა ხორვალეთში წლების მანძილზე. რითი ოკუპაცია შეიძლებოდა მომხდარიყო სოფელ ხორვალეთში? ყველაფრის ოკუპაცია მოხდა, მიტაცება მოხდა მიწების. უბრალოდ ახლა იმის იქით ვერ წამოვლე, რადგან სკოლა უშლის ხელს და სკოლის შემდეგ არის ჩემი თავშესაფარი. ახლა უკვე დაიწყეს სხვა სოფლებში შიდა ქართლის ეს ოკუპაცია, მიტაცება მიწების, რომელზეც საერთოდ ხმას არიღებს ხელისუფლება, არაფერს არ აკეთებს სახელმწიფო. აბსოლუტურად რა არის ერგნეთის შეხვედრები? შეხვედრებისთვის ჩვენი გატაცებული ხალხი ისევ ცხენვალის ციხეში რჩება, არავითარი არ არის მოთხოვნა მათი გათავისუფლების, რადგან ისინი სულყალენი არიან უკანონოდ დაპატიმრებული, უკანონოდ გატაცებული. მე ელემენტარულად სახლში რო მივდივარ ხურვალეთში, სადაც ვარ თავშესაფარში, იქიდან გარეთ გასვლისაც კი მეშინია უკვე, იმიტომ ჩვენი პოლიცია მეურება, რომ ლუდა ჩაგისაბრდებიან და გაგიტაცებენ და აი ასე აკეთებენ. გატაცებები მიდის, ლეკიანობაა საქართველოში, სამწუხარო და საქართველოს მოსახლეობას პატრონი არ ყავს. საქართველოს წინააღმდეგ მიმდინარეობს ჰიბრიდული ოპერაცია და ამ ოპერაციის ნაწილი არის ის ცოცავი ოკუპაცია, რომელიც გრძელდება. რუსეთის ფედერაცია აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მოახდინოს ეწელა ქართულ სახელმწიფოზე. განსაკუთრებით ეს საკითხები აქტიურდება წინა საარჩევნო პერიოდში და ჩვენ ნახავთ მომავალშიც, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე გაერთიანდა ადმინისტრაციულ საზღვრებთან გაჩნდება გარკვეული პრობლემები. ეს ყოველთვის მათი სტრატეგიის ნაწილი იყო რუსეთის ფედერაციის. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ველაპარაკოთ ჩვენს პარტნიორებს, დავაყენოთ საქმის კურსში, რომ რუსეთი აგრძელებს ქვეყნის ოკუპაციას. აქედან გამომდინარე ხელისუფლების პოზიცია, რაც დღეს აქ მათ არჩეული დუმილით თქოს და არაფერი არ ხდება, ყოველთვის მიუღებელია. რეალური სურათი გამომდინარეობს იქიდან, რომ უახლოეს ხანში უკრაინას მისცემენ შორს მტკორცნელ ჭურვებს. აქედან გამომდინარე რუსეთს აქვს სერიოზული პრობლემები და ის მოქმედებს როგორც ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ასევე დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზე, რომ მას ამ ტერიტორიაზე მაინც ჰქონდეს სრული კონტროლი. აი ამ ზოგად სქემაში უნდა განვიხილოთ ის, რაც ხდება საოკუპაციო ხაზის გადმოწევასთან დაკავშირებით, რაც ხდება აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე და როგორც იქცევა ქართული ოცნება, ანუ მანქურთების პარტია, რომელიც ყველანაირად ცდილობს, რომ ონური ერთგულები დაუმტკიცოს რუსეთთან კეთილგანწყობა.
როგორც პოლიტიკური ექსპერტები, ისე საოკუპაციო ხასთან მცხოვრებლების ნაწილი დარწმუნებულია იმაში, რომ მოქმედი ხელისუფლების პირობებში ოკუპაციის თემა ყოველთვის მეორე ხარისხოვანი იქნება და საერთოდაც სამომავლო დროსთან ერთად პოლიტიკური დღისწესრიგიდან საბოლოოდ იქნება მოხსნილი, ვინაიდან ქართული ოცნების მთავრობა მანიპულირებს მშვიდობის თემით და ცდილობს პარალელური რეალობის შექმნას იმ რეალობის შექმნას, სადაც რუსები მეგობრები არიან და არა მტრები.